ძვირფასო რადიო მსმენელებო, ახლა კი დროა გაგაცნოთ ახალგაზრდა მუსიკოსების პერსპექტიული ჯგუფი, სახელად Pink World. პატარა მუსიკოსები ზაფხულს უმღეროდნენ, თუმცა ნაწარმოების დასრულება ვერ მოასწრეს, რის გამოც ახლა მისტირიან მას. მაშასადამე, ქალბატონებო და ბატონებო, Pink World სიმღერით მისტერ ზაფხულო. ვიწყებთ ეხლა და ჩუმად. მისტერ ზაფხულო, კიდევ დარჩით ორ წამს. მისტერ ზაფხულო, შემოდგომის არ გვწამს. მისტერ ზაფხულო, სკოლა ჩვენ არ გვჭირდება. სწავლა, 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 სწავლა და გვაჭირვება. მისტერ ზაფხულო, არ წახვიდეთ დიდი ხნით. მისტერ ზაფხულო, გევედრებით ტკბილი ხმით. არ გვინდა კანი და რომ გაგვიქრეს ზაქარი, მაგარი სულ არ არის ეს შემოდგომა ზამთარი. იქნებ ზეც ვთხოვოთ, იქნებ ზემაც გაგვიგოს. ქალბატონო მზეო, ზაფხული სულ აქ იყოს. პირობას გაძლევთ სულ კარგად მოვექცევით, სხვებისგან განსხვავებით ჩვენ არ გამოვექცევით. ზაფხულსაც უნდა ჩვენთან გრძნობთ ამას სულ ყველა. ზაფხულსაც უხარია ჩვენთან ყოფნა სულ ყველგან. ზაფხული ჩვენი არის ჩვენი მეგობარი. ერთად ერთად დავიძახოთ come on everybody. მისტერ ზაფხულო, მისტერ ზაფხულო, მისტერ ზაფხულო, მისტერ ზაფხულო. აუ, ეს გაჩერეთ მას. ლალიმას ამას ვიტყვი რა. ე, ქანები მაგას თავი მას ეს გვწყენს და ნერვებს გვიშლის. ჩუმად და მალე დავიწყებთ. რანაირია რა. უფ, გაჩერეთ რა. ეხლა დაიწყება და დავიწყოთ. ვიწყებთ ეხლა და ჩუმად. სამი, ჭკვიანად იცოდე..